მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის ტარო ჩერის არხი. მინდა ჩავწერო ესეთი პატარა ვიდეო, რა არის თქვენ შორის და რა იქნება თქვენ შორის უახლოეს მომავალში. ვნახოთ ჯერ რა არის თქვენ შორის. რაღაც განახლდა ხო ურთიერთობა, თან იმის წყალობაზე, რომ თქვენ ცოტა ისე მოიქეცით, აი რაღაცა თავი დაიფასეთ ხო ცოტა და დაგაფასათ ამ ადამიანმა. თქვენ ცოტა თავშეკავებულობა გამოიჩინეთ ამ ურთიერთობაში, ოღონდ ეს ეხლა რომ თქვენ შორის განახლდა ხო რაღაცა მოძრაობა, ესე ვთქვათ, რაღაცა ახალი ფურცელივით გადაიშალა თქვენ ცხოვრებაში და ეს იმიტომ რომ თქვენი წყალობით არის და ეხლა უკვე თქვენი ფასი დაინახა ადამიანმა. ეხლა დაგაფასათ თქვენ ამ პიროვნებამ და თან გიყურებთ, რომ ძალიან არააქტიური ხართ. აი შეიძლება იცი როგორ ითქვას, რომ თვითონ მიდის და თქვენ მიყვებით ნაბიჯ-ნაბიჯ, ისიც ძალიან ძალიან აი ესე არააქტიურად და თან თქვენ შორის თვითონ სამყაროც ამბობს, რომ ისედაც არ გეძლევათ არც ერთს იმის საშუალება, რომ ეს ურთიერთობა რაღაცა წინ წავიდეს, ხო? თვითონ სამყარომაც დააპაუზა, აი ესეთი ეტაპი გაქვთ და ლოდინის მომენტი გაქვთ ორივეს, აი ორივე ფიქრობთ, რომ მე ეს გავაკეთე, ისიც ფიქრობს, რომ მე ეს გავაკეთე, ეხლა შედეგის დროა და რაღაცა მოლოდინის ისა გაქვთ მომენტი. კარგი, აბა რა იქნება თქვენ შორის უახლოეს სამი თვის მანძილზე? კაით. უახლოეს სამი თვის მანძილზე ზოგ შემთხვევაში მინდა გითხრათ, რომ რაღაცა შედეგს კი მიაღწევთ, ეს უფრო იქნება, იცით როგორი? ადამიანი მოინდომებს, რომ იცი რა, მე უკვე რაღაცა სტატუსი მაქვს ამ ურთიერთობაში და ან სტატუსზე გადაიყვანს უკვე შემდეგ საფეხურზე გადაიყვანს ამ ურთიერთობას, ან არა და იცით როგორ ხასიათს გამოიჩენს, რომ ჩემი სიტყვა კანონია რა და ეხლა შენ რაც არ უნდა თქვა, აღარ აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ თავისი ხასიათი უკვე უნდა რომ დაგანახოთ, იმიტომ რომ თქვენ იმხელა ძალა დაანახეთ ამ ადამიანს, რომ ცოტა ისე ვთქვათ, აი ქალური ეჭვიანობა ჩაერთო ამ პიროვნებას და უნდა რომ ცოტა ჯიბრი გაგიწიოთ, მაგრამ ჯიბრი ისე კი არა, რომ თქვენ შეგეწინააღმდეგოთ, არა, საკუთარი პიროვნებაც დააფიქსიროს, ესე ვთქვათ, ამ ურთიერთობაში, იმიტომ რომ ძალიან დიდი ნერვიულობა ნახა ამ მომენტში და შემდეგ ნამდვილად დაიწყება კიდევ უფრო სიახლე თქვენს ურთიერთობაში იქნება და რო გითხრათ ეხლავე რომ რაღაცა შედეგი დადგება უახლოეს მომავალში, არა, ცოტა პაუზურ მომენტსაც მიჩვენებს, აი ესეთი ზამთარია, მაგრამ იმედი აქვს, რომ გამოზაფხულდება, ელოდება, რომ ეს.